გამარჯობა. დღეს მე განახებთ როგორ გააკეთოთ რადიო ბოქსეს, უნდა კიდე ჩეკ ბოქსეს. ჩეკვაკმოცემული ABCGSN არიან რადიო ბოქსეს. ხოლო ეხლა ჩეკ ბოქსეს ჩვენ გავაკეთებ, ჩვენ გავაკეთებ. ხოლე ახლა ჩვენ გავაკეთებ, მიხურე მე. შეხედე ამას, ისწავლე რამე. არ ვიცი, დღით დაგაინტერესო. უყურე ამას, ისწავლე რამე. ხოდი აქეთკენ, შეხედე. აი ახლა ვიღებთ ჩვენ ჩეკბოქსებს, დავაკავშირებთ ერთმანეთზე. ჩეკბოჩი თუ მოვნიშნავთ ეის, ეიქნება დასანახი ჩვენთვის, და თუ არ მოვნიშნავთ არამ. Da tu alma unishnav aram ara lugure gaerte istavle qola peri ertat anisade uli tamashentis vaqete lugure